Ay megobrebo, ekhla vimqopebi monastirakze. Ak minis saakhatslo khalakis gashneba. Emzadebian saakhatslo, prostoret ak savaraudot albat shobis dghesasauli ikneba 25-shi. Chven kartvelebi ki 31 dekembers aunishtavt. Sakartvelosh ძალიან ლამაზია აკაურობა. Ჯერ კიდევ არ არის ბოლომდე. მე მგონი არ გაკეთებული ყველაფერი. აი როგორც გითხარით, ჯერ მიდის მზადება. აკეთებენ, ალამაზებენ. Ცხელი შოკოლადი უნდა მივიერთო. შეიძლება ნაყინიც ნახოთ. ველოდები იმ დას აქ სერვიტორები დას რო შეუკვეთ რომ საკმაოდ აცილა. ახო დაბა რა იქ. აბა გავსინჯოთ, გავსინჯოთ. და შეიძლება ფიქრობთ, სმაჭამისმეც არაფერს არ აკეთებს, მაგრამ აქ სილამაზე იყო რომ ჩამოიარეთ რომ ვარ გამესინჯეს ბრაუნები და წყალი შოკოლადები და ლახშირი ცხორება როგორ მიყვარს ხო ის. ესე იგი რა ხდება მეგობრებო? გუშინ დაპატიჟეს ერთ-ერთ ოჯახში, გამიმასპინძლნენ გემრიელად და თავი რაც იყო, რაც ჩემთვის შოკის მომგვრელი იყო და არ მოულოდებოდი, ჩემი ძმაკაცი დამხვდა იმ ოჯახში, რომელიც ცხოვრობს ბელგიაში, გულიდე ჩემი რეპერი ძმა, შვენივრად მოულხინეთ. ახლა დღეს მეორე დღეა და როგორც ქართველმა ვიცით ხოლმე, ისევ დამიკავშირდნენ. მივდივართ, კაი ხინკალიო, კაი ლუდიო, გენაცვალე თქვენ. ჩემ ბლოგში ხდები ახლა რა. აი ეს არის ჩემი ძმა და მეგობარი, ვისაც გელაპარაკებით. გუშინ კარგად მოულხინეთ, მე კიდე დღეს მეორე დღეა და დღეს რას ვაპირებთ? ხინკალი და ლუდიო. და მაინც რო ვერ გასუქებ ძმა და გამხმარი და მჭალე რო ხარ მაინც. ძალიან. რა ხდება ბელგიაში? არის მშვიდობა? კი, მშვიდობა. ეხლა მივდივართ პუივნავს ჩემოთ. წავით. რა მოვიდა, მოვიდა ცხელ-ცხელი ხინკლები მოვიდა. ლუდები, ამბები, გულიდე. მე რო გავალ, გარიდანაც გაჩვენებთ როგორია რა არის. რაღაც კაი სიტუაცია ქართველების ამბავია და ყველა ქართველს წარმატებას უსურვებ განსაკუთრებით უცხო ქვეყანაში რა. რას იყო ხო ეს რა თქმა უნდა. დასახარებული ფაქტია. ვერ შეაუდეთ, რას მოვიდეთ. ავიღოთ ნიგალი. აბა შენ ჩამოსვლას. ჩვენ დახვედრას. გერენაცვალე. აი იმას. შენ ჩამოსვლას ჩვენ დახვედრას გამომარჯვსა. Работать не подведут. Уф.
აი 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 ცხოვრება. ა როგორი კმაყოფილი ხარ? ძალიან მაგარი ფინალი აქვს, ძალიან მაგარი ჰა? აი მოდი ძმა, მოდი, გამოჩთ. აი ამ კაცის მოხვეული არის. ჩემ ვლოგში ხარ, ხა ჩემ არხზე ძმაო და ამ დღეებში აუცილებლად გეწვევი და გადაცემის თემასაც გავაკეთებ. აი გაიცანეთ ეს კაცი, ოქროს ხელები აქვს, ოქროს ხინკალს აკეთებს. ვერცხლის წვენით. გასემი ხო ჩემ? მომძანდი. რა მოგხარ? აი მე ჩემი კამერაა, ვლოგის, ვლოგის კადრებს ვიდი. როგორ ხარ? მაგრამ რა გოკამდე ეროვი. აცერ დიყო თურქი დარც მეორე. მაგრამში ორივე კი ბესკური საქართველოს შუა მიდა. აბა რა. დაშე დრო. დავი შეაო. გაფანტული მარგალიტები ხო? აი ეს მზადების პროცესი მეგობრებო, აკეთებ ისე ახლა. დრონი იქნება რა ფაქტია? ხო. აჰა, ხიცა შევწე. ერთი პატარა დინამიკი მაინც წარმოება შევაერთე. გვაქვს ოღონდ იქით სახში. კაი. ზოგს გვერდი კიდაც არა. შეიძლება გასვენავის. ესე მეგობრებო, ჩავწერეთ გაფანტული მარგალიტები. როდის იქნება ეს, გიო? თებერვლის თვეში. თებერვლის თვეში. შენ ხარ ჩემთან ბლოგში, ხარ ძმაო, ჩემს აქსე და რა უნდა ქნა ჩემ აქსე უთხარ? რა უნდა ქნა და უნდა გამოიწერო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიახლეები და ძალიან კაი ამბები გელოდებათ ხოლმე, იმიტომ რომ თუ თვალს ხურს ადევნებთ, მიხვდებით რომ ეს ასეა და თუ არ ადევნებთ, ამის შემდეგ მიადევნეთ. აჰა, კაი, დროებით. დროებით. სახატო მზადება მიმდინარეობს მეგობრებო, მოდის 2023 წელი და შევიძინე რაღაცები თკბილეულობა ჩემი ოჯახის წევრებისთვის. ვაგზავნი საქართველოში. გემრიელობები ასეთ თკბილად დამიბერდით.